ისე რა უნდა ვთქვა ახლა, რომ მე დავრწმუნდი, რომ ზაქ შენ გაქვს რაღაცა ჯადოსნური თვისება, არ ვიცი საიდან ეს, მაგრამ რანაირად ხდება, რომ ყოველ გამოკითხვაზე შენ პოულობ ისეთ რესპონდენტებს, რომლებიც ხშირ შემთხვევაში არის ყოველთვის საოცნობო ჩვენს პროფესიაში განსაკუთრებით და აი ესეთი პლუსი, იმიტომ რომ საინტერესო ესეთი ადამიანები ქუჩაში პასუხები მოისმინო ხოლმე და შემდეგ ესე გაგეხსნან, არ ვიცი, და პასუხები იყო არაერთგვაროვანი თავისთავად, იმდენად მრავალფეროვანი, რამდენად მრავალფეროვანიც არის თავად ადამიანი, ვის რა აბედნიერებს და ვისურვებდით, რომ მართლა ყოველას აი ეს თავის პატარ-პატარა ბედნიერება ეპოს 2023-ში სანამ დასრულდება და 2024-ში განსაკუთრებით. შენთვის როგორი იყო 2023? რა გახსენდება პირველი? ხო სხვა სხვა შეკითხვა, მაგრამ ახლა შენ გვიპასუხე. ძალიან კარგი წელი იყო, ძალიან საინტერესო იყო და მართლა გუშინ ფიქრობდი, იმდენ საინტერესო ადამიანს შევხვდი აი ამ რუბრიკის ფარგლებში. იმდენი რჩევა მივიღე. მე თვითონაც მგონია, რომ ძალიან გავიზარდე, იმიტომ რომ ამ ადამიანებთან ურთიერთობა თვითეული აი ეს გზავნილი, რომელსაც ისინი ჩვენს მაყურებელთან გამოცდილებები მოდიოდა ჩვენთან. და კინოს მიმართულებითაც არაერთ საინტერესო რეჟისორს შევხვდით, აქაც სტუდიაში არაერთი ფილმის შესახებ მოუყევით ამბავი და ძალიან მადლიერი ვარ ამ წელს. შენთვის მართლა ნაყოფიერი წელი იყო. შენ პროფესიულად ძალიან წინ მიდიხარ და ეს ძალიან გვახარებს და შენ წეღან აქ არიყავი, მე ვთქვი კიდევაც, რომ შენთვის ეს წელი იყო მართლაც ბრწყინვალე, იმიტომ რომ მოიპოვე ყველაზე მნიშვნელოვანი მაყურებლის სიყვარული. და უნდა აუცილებლად უდიდესი მადლობა ვუთხრავ ჩვენს არხს, ჩვენს პროდიუსერებს, ლიკუნას, მარიამს, ელენეს, ჩემს ოპერატორს გიორგის, ზვიათს, ყველას თქვენ მინდა გითხრათ ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ ჩვენთვის ეს არის ოჯახი მართლა და რაღაცნაირად ვერ წარმოგვიდგენია თითქოს ჩვენი თავი ამ სივრცის გარეშე, იმიტომ რომ ადამიანებს ერთად შემთხვევაში თავიანთი ოჯახების გარეშე ვერ წარმოუდგენიათ ხოლმე თავის. და ჩვენ ვუწყობთ ერთმანეთის განვითარებას ხელს და მადლობა თქვენ მუდმივი მხარდაჭერით. მადლობა შენ ამ განწყობისთვის, რაც ყოველ გადაცემაში იგრძნობოდა. ახალი წლის პერიოდში ყველა ვემზადებით, რომ იყოს ჩვენი სიუჟეტი განსაკუთრებული და მე არამხოლოდ ახალი წლის პერიოდში, მთელი ორი წლის განმავლობაში რაღაცნაირად ვოცნებობდი ერთ ადამიანთან შეხვედრაზე. მას რამდენჯერმე ვესაუბრე, არ უყვარს სატელევიზიო ინტერვიუები და მხოლოდ წლების წინ გამოჩნდა და მას შემდეგ არ ყოფილა და რაღაცნაირად ისე მოხდა, რომ აი ამ ახალი წლის წინა პერიოდში ვფიქრობდი, ვინ შეიძლება რომ მაყურებელმა ნახოს, მაშინ როცა ყველა ტელეარხის ახალწლო პროგრამაში და მათ შორის რუსთავი ორი აჩვენებს ელდარ შენგელაიას შედევს შერეკილები, ალბათ ბევრს დააინტერესებს თუ როგორ გამოიყურება, როგორ ცხოვრობს დღეს მისი ფილმის მთავარი გმირი, რომელიც მაყურებელმა ერთი როლით შეიყვარა. ეს არის ერთაოზ ბრეგვაძის როლის შემსრულებელი დავით ჟენტი, მსახიობი, რომელიც ზუსტად 50 წლის შემდეგ გადავიღეთ, 1973 წელს გამოვიდა ელდარ შენგელაიას ეს ფილმი და ჩვენ ვესტუმრეთ კასპის რაიონის სოფელ ქვემოჭალა, სადაც აი ეს ჩემი ზაბელი მოკითხვა ქვემოჭალაზე, მართლა ძალიან ისტორიული სოფელია. რომ მივდიოდით სოფელი, რომ სრულდება, ზემოთ არის ციხე, აი ესე მივდივარ ჩარაგდაზე და დავინახე საქათმე და შავი დედალი და მე ვთხოვე ჩვენ ძღოლს რომ გაეჩერებინა, გადავედი, ვთხოვე იქ მაცხოვრებელს რომ ეთხოვებინა ეს ქათამი და როგორც კი გაიგეთ რომ საქმე შერეკილებს ეხება და ერთხელ ბრეგვაძეს ესეც გვათხოვეს და ძალიან დიდი მადლობა. ეს ყველა ციხე, სადაც გადაღებულია შერეკილები, კი ბატონო საფრჩობელები. გამონია ეს რაღაცა. ძალიან ცნობილი ფრაზა, რომელიც დარჩა მართლა ჩვენს ფილმში. დარჩა და კიდევ ლაით მოტივი გახდა თვითონ ასე ვიყავით მუხრაში და აი როგორ იხსენებს ამ ფილმს და პატარა თიზერი მოვამზადეთ და შევხედოთ ამას და მადლობა კიდევ ერთხელ მაყურებელს, ხვალ ნახავთ ამ სიუჟეტს ჩვენ საახალწლო ეთერში. ერთაოზი მქვია. სოფლიდან ჩამოვედი. ბატონებო, მე ვარ ასაკოვანი უკვე ერთაოზ ბრეგვაძე ფილმის გადაღებიდან 50 წლის შემდეგ. თქვენი ფილმის ენით რო თქვა, სიყვარული როგორი უნდა იყოს? სიყვარული უნდა იყოს ვერტიკალური, მაგრამ ბრუნვადი არა. აი რატომ არ უნდა იყოს სიყვარული ბრუნვადი? ამას ხვალ გავიგებ ჩვენი სიყვარული. ხვალ დანარჩენი დეტალი მოკლედ. კიდევ ერთი დასტური იმისა, რომ შენ შეუძლებელი შეგიძლია შეძლო. ამისთვის მადლობა. მადლობა ერთი ემოციური დასამახსოვრებელი სიუჟეტისთვის, გამოკითხვისთვის, რომელიც იხილა მთელი წლის განმავლობაში ჩვენმა ტელემაყურებელმა. შენ ძალიან ამრავალფეროვნებ და ამდიდრებ ჩვენს ეთერს. მე თავარია ვირებულ პროდუქტს ქმნი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს შენი ნიშა, მოძებნე და ზუსტად იცი შენ ძლიერი
ხარები და ძალიან სწორ გზაზე დგახარ. შესაბამისად მე დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ უფრო წარმატებული 2024 წელი გველოდება ჩვენ შენთან ერთად. წარმატებებს გისურვებ. მეგობრებო, ახალი წელი ჰადა ჰამოვა, დრაკონიც შემოაბიჯებს საქართველოში მწვანეთან და ერთი დრაკონი ახლა ხელმარცხნია. ეს და მიმშოვებს. გახლავართ, გახლავართ. კი ბატონო, ზურა.